აფხაზეთის რკინიგზის აღდგენის თაობაზე მოლაპარაკებების არსებობას მინისტრთა კაბინეტში უარყოფენ. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის მინისტრის პაატა ზაქარაიშვილის თქმით, საქართველოს მხრიდან რკინიგზის აღდგენის პროცესები არ მიმდინარეობს. ფემხელთ არსებული უთხოვარი ინფორმაციით არაფერი არ ხდება ამ მიმართულებით. საერთოდ არაფერი არ ხდება. რა ხდებოდა 2 წლის უკან, ის ხდება დღეს. ანუ არავითარი მოძრაობა არა. მე რამდენადაც წავიკითხე ეს განცხადება ეყრდნობა რუსეთის რკინიგზის ხელმძღვანელის განცხადებას და იქ არ მინახავს ესეთი რამ, რომ ჩვენ ვიყოთ ჩართულები ამ მოლაპარაკებაში. მე ვერანაირად ვერ დავადასტურებ ამას, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ცნობილი მიზეზების გამო არანაირი მოლაპარაკება ამ მიმართულებით არ მიმდინარეობს. მე არ მგონია, რომ რაღაც მოლაპარაკებები მიმდინარეობს რუსეთსა და საქართველოს შორის, მათ შორის სომხების მონაწილეობით ან რომელიმე სხვა ქვეყნის. ინფორმაციას დახურული მოლაპარაკებების შესახებ პარლამენტშიც უარყოფენ. სომხური მხარის ინფორმაციით, სამი ქვეყნის, საქართველოს, სომხეთისა და რუსეთის პრეზიდენტები პროექტის განხორციელების შესაძლებლობას უსვამენ ხაზს. ამასთან დაკავშირებით ტაბულა პრეზიდენტის ადმინისტრაციასაც დაუკავშირდა, თუმცა დამატებითი კომენტარის გაკეთება, გარდა იმისა, რაც მთავრობის წარმომადგენლებმა თქვეს, ადმინისტრაციაში არის სურვეს. საპარლამენტო უმცირესობის წევრის ნუგზარ წიკლაურის თქმით კი, საქართველოს მთავრობა ვალდებულია საჯარო გახადოს გარიგების შინაარსი და შეწყვიტოს საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგო მოქმედება. მიმართავთ ხელისუფლებას სასწრაფოდ საჯარო გახადოს ხსენებული გარიგების შინაარსი და შეწყვიტოს ოკუპანტ ქვეყანასთან ფარული კომუნიკაციის მავნებლური პრაქტიკა საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგო. ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ აფხაზეთის რკინიგზის აღდგენის საკითხზე ფარული მოლაპარაკებები საქართველოს, რუსეთისა და სომხეთის მონაწილეობით მიმდინარეობს, სომხურმა მხარემ გაავრცელა. ტრანსპორტის მინისტრის მოადგილის არტურ არაკელიანის განცხადებით საკითხი უფრო მეტად პოლიტიკურია, ვიდრე ეკონომიკური და მთავარ ამოცანას საქართველოსა და აფხაზეთის მხარეებთან მოლაპარაკება წარმოადგენს. მისივე შეფასებით უკანასკნელ პერიოდში დამაიმედებელი განცხადებებისთვის უფრო მეტი საფუძველია. რა შეეხება პროექტის ფინანსურ საკითხებს, არაკელიანის თქმით ამ ეტაპზე კონკრეტული ხარჯები არ დათვლილა, თუმცა მოლაპარაკებების დადებითად დასრულების შემთხვევაში ფინანსებთან დაკავშირებული პრობლემები არ იარსებებს. ერევანსა და მოსკოვს შორის 2008 წლის 13 თებერვალს გაფორმებული კონცესიური შეთანხმებით სომხეთის რკინიგზა რუსეთის რკინიგზის 100%-იანი შვილობილი კომპანიაა 30 წლის ვადით და მხარეთა სურვილის შემთხვევაში 10 წლით განხანგრძლივების საშუალებას იძლევა. 2013 წელს International Alert-ის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგებით რკინიგზის აღდგენის საფასური საქართველოს აფხაზეთის მონაკვეთზე $350,400 შეადგენს. ჯერ კიდევ 2013 წლის ივნისში აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ექსპრემიერი სერგეი შამბა აცხადებდა, რომ მოსკოვსა და სოხუმს შორის სარკინიგზო ურთიერთობის აღდგენა აფხაზეთისთვის საინტერესო იყო. მოსკოვს ამ მარშრუტის აღდგენა დაახლოებით $300,000 დაუჭდა. აღსანიშნავია, რომ სომხური მხარე ეკონომიკურ სარგებელზე საუბრობს. არაკელიანის განმარტებით ეკონომიკური ინტერესები ყველა მხარეს აქვს, მათ შორის საქართველოსაც, როგორც ტრანზიტულ ქვეყანას. რკინიგზის ამ მონაკვეთის აღდგენა სომხეთისთვის მართლაც სტრატეგიული მნიშვნელობისაა, რადგან რუსეთთან სავაჭრო კავშირი მას მხოლოდ ლარსის გამშვები პუნქტიდან აქვს, რომელიც ცუდი კლიმატური პირობების გამო ხშირად იკეტება. აფხაზეთის რკინიგზის აღდგენის საკითხზე მსჯელობა სააკაშვილის ხელისუფლებიდან წასვლის შემდეგ გააქტიურდა. 2013 წელს ჯერ კიდევ მაშინდელი პრემიერი ბიძინა ივანიშვილი ამბობდა, რომ მის მიზანს აფხაზეთის რკინიგზის საკითხის უმოკლეს ვადაში გადაწყვეტა წარმოადგენდა. სარკინიგზო მიმოსვლა საქართველოსა და რუსეთს შორის აფხაზეთის რკინიგზის გავლით აფხაზეთის ომის დროს შეწყდა. მას შემდეგ, რაც 1992 წელს დინანე ენგურზე სარკინიგზო ხიდი ააფეთქეს.